საღამო მშვიდობისა ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი ყოველდღიური პროგნოზები, ტაროს თემატური გაშლები, ინფორმაციები და ასე შემდეგ. მოდით დღეს ახლა მე მინდა თქვენ მოგაზოთ ინფორმაცია, პროგნოზი ერთი დღის, ხვალინდელი დღისთვის. მოდით აბა ვნახოთ. პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით. ვისაც შერიგება უნდა თავის პარტნიორთან. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ვინც ახლა აირჩევს ამ ვიდეოს, მისთვის არის ეს ინფორმაცია. აქვეში გახსენებთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა და გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, მაგრამ მაინც დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება რაღაცა თქვენთვის საჭირო ინფორმაცია დაიჭიროთ და მიესადაგოს აი ეს ინფორმაცია თქვენს არსებულ სიტუაციასთან. აბა ვნახოთ. ესე იგი, ხვალინდელი დღის პროგნოზი ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. როგორი ურთიერთობა ჩანს? აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ლენორმანი ჩაფიქრებულ პიროვნებასთან თქვენს პარტნიორთან? შერიგება, საუბარია, ურთიერთობა თუ რაც არის, აი როგორ ხედავს ხვალინდელ დღეს თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან თქვენს ურთიერთობას? რა ურთიერთობაა ეს? დაპაუზებული, შეწყვეტილი, გაჩერებული თუ აბა რა? როგორ ხედავს? აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. აი თქვენ თვალწინ ამოვიღებ. აბა მოემზადეთ. ნებისმიერი ინფორმაციისთვის თქვენ უნდა იყოთ მზად. რამდენადაც ჩვენ ტარო გვაფრთხილებს, თუ პოზიტიური და კეთილი ინფორმაცია იქნება, ძალიან კარგი. მაგრამ თუ იქნება, ვთქვათ, რაღაცა ცოტა ესეთი ნეგატიური, ამან არ შეგაშინოთ, ეს იქნება მხოლოდ გაფრთხილება. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ხვალინდელ დღეს პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ, რა მოდის თქვენკენ, რა გიახლოვდებათ. აბა ვნახოთ, რა ჩქარობს. აბა ვნახოთ, მოდის თქვენკენ. როგორც ხედავთ, აი ნახეთ, გემია, ხო? ამ არკანზე ხათი გემი, რომელიც გიახლოვდება. აბა ვნახოთ, რა ინფორმაცია მოდის თქვენთვის. ოო, რა შეასაქმე. ნახეთ ახლა, აი ეს არკანი თქვენ გაფრთხილებთ, რომ ადამიანი, ვისთანაც თქვენ გაქვთ ურთიერთობა, რაღაცას გიმალავთ, რაღაცა თქვენ არ იცით. მოდით აბა ვნახოთ, რასთან არის დაკავშირებული აი ეს. რასთან არის დაკავშირებული? აბა ვნახოთ. ხო, არ იცით თქვენ, აი ნახეთ, ამოუცნობია ეს ინფორმაცია. ვნახოთ აბა, კიდევ ვნახოთ, იქნებ ამოვიდეს. ამოვიდა ჩემო კარგო, ნახეთ როგორი ბედნიერი პოზიტიური არკანი ამოვიდა. მაგრამ ეს როგორია, იცით? ძალიან კი ბატონო, როგორ არა, სწრაფი სიხარულია, გაგეხარდებათ რაღაცა, მაგრამ მალევე მიდის ეს სიხარული. რასთან არის დაკავშირებული? ძალიან გრძელდება რაღაც ეს ინფორმაცია, ვეღარა და ვეღარა მოვიდა. კარგი, კარგი ინფორმაცია, ნახეთ, ბედნიერებასთან არის დაკავშირებული. ეს პიროვნება თქვენ რაღაცას გიმალავთ, ბოლომდე არ იხსნება. მაგრამ ვერ გეტყვით, რომ ცუდ ინფორმაციას მალავს, გესმით? კარგ რაღაცას გეგმავს თქვენთან მიმართებაში. არ გიმხელთ ჯერ. ჯერ არ გიმხელთ თავის ჩანაფიქრს. ეს თავის ჩანაფიქრი არის თქვენთვის კარგი, ბედნიერების მომტანი. აი ნახეთ, ჯერ თქვენ ეს არ იცით, რა არის ასეთი, აი ეს, რაც მას გულში აქვს თქვენს მიმართ. აი ესეთი ინფორმაცია მოგცა ჩვენ ხვალინდელი დღისთვის ლენორმანმა, რაც შეეხება პირად ურთიერთობას. აბა ეხლა ვნახოთ კარიერა, საქმიანობა, ფინანსები. ვნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანი კარიერას, ფინანსებს, წარმატებებს. ხვალინდელ დღეს როგორ მიმდინარეობს თქვენი საქმე? ვნახოთ.
როგორ მიმდინარეობს თქვენი საქმე. როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს საქმიანობას, თქვენს ბიზნესს? აბა ვნახოთ. ეს რა ხდება? ეს რაღაცა გამაფრთხილებელია. ნახეთ ახლა, ეს არის რაღაცა გამაფრთხილებელი. რაღაცას მიგვანიშნებს, ხო? აბა ვნახოთ საქმიანობასთან დაკავშირებით. აი აქაც ამოვიდა. აი ესეთი გამაფრთხილებელი ინფორმაცია, რომ შეიძლება რაღაცაში ტყუვდებოდეთ, შეიძლება ვიღაცა გატყუებდეთ, ან შეიძლება ტყუვდებოდეთ რაღაცა თქვენ საქმეში. ამიტომ ცოტა უფრო მეტად იყავით ყურადღებით თქვენ საქმიანობაში. შეიძლება ეს საქმიანობა ეხებოდეს საბუთებს, ცნობებს, ნუ რაღაც აი თქვენ საქმიანობას გესმით. აი ნახეთ, თქვენ ხართ გაძლიერებული, მიუხედავად იმისა, რომ აი ესეთი გამაფრთხილებელი კარტი ჩანს, რა თქმა უნდა, ეს ძალიან სასარგებლო უნდა იყოს თქვენთვის. გაფრთხილებთ თქვენ ლენორმანი, რაღაცა მოსაულდნენ სიცრუესთან და პატარა ღალატთან, მაგრამ თქვენ გაქვთ კარგი საფუძველი. აი ნახეთ, თქვენ გაქვთ კარგი საფუძველი. შეიძლება ეს ცოდნა იყოს, შეიძლება ეს იყოს გამოცდილება, შეიძლება იყოს ეს ოჯახი ან ნაცნობობა. მოკლედ, აი ზურგი გაქვთ კარგად გამაგრებული აი ამ საქმიანობაში, ისე რომ თქვენ ნუგეშინიათ. აი ამ პატარა რაღაცა დაბრკოლების, არ შეგეშინდეთ, ძალიან მშვიდობიანად გამოდიხართ. აი ესეთი ინფორმაცია მოვიდა ლენორმანისგან ხვალინდელი დღისთვის. შემდეგ, ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, აბა ვნახოთ ხვალინდელ დღეს როგორ ხედავს ლენორმანი, როგორ ხედავს. აბა ვნახოთ, ვისაც ჯანმრთელობის პრობლემა აქვს, აბა ვნახოთ, ვინც მკურნალობას გადის ან გამოკვლევის პასუხებს ელოდება. აბა ვნახოთ, როგორი პასუხებია, როგორი დღე იქნება ხვალისთვის თქვენ, ხვალ თქვენთვის. აბა ვნახოთ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ესეც არის გამაფრთხილებელი არკანი, საშიში არაფერი არ არის, რაღაცა გადის თქვენგან. აი ნახეთ, თქვენგან გადის ავადმყოფობა და გამონათება იწყება თქვენს ცხოვრებაში ჯანმრთელობის მიმართულებით. უკვე გამოჯანმრთელება დაიწყება, კარგი პასუხები კვლევის. აი ყველა ნახეთ, როგორი სტაბილურობა, სტაბილური ჯანმრთელობა ჩანს შემდეგ. აი ნახეთ, აი ესეც ბედნიერების, აი როიტყვენ, აი ამოისუნთქავთ შვებით, გესმით? შვებით ამოისუნთქავთ, იმიტომ რომ განთავისუფლდებით აი ამ რაღაცა საფიქრალისგან. ეს რაც შეეხება ჯანმრთელობას. ესე იგი, ვისაუბრეთ ჩვენ პირად საკითხებზე, კარიერა, ბიზნესი, ფინანსებზე, ჯანმრთელობაზე. ეხლა შევეკითხოთ ხვალინდელი დღე და ადამიანებთან ურთიერთობა. როგორი იქნება ურთიერთგაგება თანამშრომლებთან, ოჯახის წევრებთან, სოციუმთან, საზოგადოებასთან ზოგადად, ხო? აბა ვნახოთ, როგორი გექნებათ ურთიერთგაგება ადამიანებთან. აბა ვნახოთ. ხვალინდელი დღე და ურთიერთგაგება, სხვადასხვა ხვალ არის ახალმთვარეობა და ეს ბევრს ბევრზე მოქმედებს, სხვადასხვა ემოციურად. აბა ვნახოთ ახალმთვარეობაზე, როგორ იქნებით თქვენ. შვენივრად კარგად გრძნობთ თავს. როცა პოზიტიური ადამიანი, როცა სიყვარულით არის სავსე ადამიანი, მასზე არ მოქმედებს უარყოფითი ენერგიები, მასზე ვერ და არ მოქმედებს. აი ასეთი იქნება ხვალინდელი დღე სოციუმთან დაკავშირებით, ოჯახის წევრებთან დაკავშირებით და ზოგადად ადამიანებთან ურთიერთგაგება. აი ესეთი იქნება სიყვარულით, პოზიტივით სავსე. და ბოლოს, რა სიტუაციასაც ელოდებით თქვენ, რასაც გეგმავდით, რასაც გეგმავთ, ხვალ, დიალოგი იქნება, შეხვედრა იქნება კონკრეტულ ადამიანთან, კრება იქნება თუ რაც იქნება. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ლენორმანი
რაღაც საბუთის აღება იქნება თუ აი რა, ყველაფერი აბსოლუტურად. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ლენორმანი, როგორ წარმატებულად წარმართავთ აი კონკრეტულ რაღაცა საქმიანობას. აბა ვნახოთ როგორ ხედავს ლენორმანი ხვალინდელ დღეს. ხვალინდელ დღეს. ნახეთ ჩემო კარგო, დიდი კმაყოფილება ჩანს თქვენი. ვინც არის დასაქორწინებელი, ალბათ პირდაპირ ახდება აი ეს ინფორმაცია მისთვის, მასთან დაკავშირებით. ხომ ხედავთ რაც ხატია, ეს არის საქორწილო ბეჭედი, ხო? ხოლო ვინც რამე საქმეს გეგმავს, მასე მისთვის ეს ინფორმაცია მუშაობს როგორ იცით, რომ აი ყველაფერი კარგად წარიმართება. თქვენ იქნებით კმაყოფილი. ხომ გესმით? აი ესეთი ინფორმაციები ამოვიდა თქვენთვის. აი ნახეთ ამასთან დაკავშირებით კიდე მეორე ინფორმაციაც. აი ნახეთ როგორ გახარებული ხართ ხვალინდელ დღეს. ხვალინდელ დღეს. თქვენ გახარებული ხართ რაღაცა საქმისთან დაკავშირებით. აი ესეთი იყო პროგნოზი ლენორმანისგან. ხვალინდელი დღის პროგნოზი. დაიშალა ლენორმანის ორაკული და მოგაწოდეთ ინფორმაცია პირად საკითხებზე, ჯანმრთელობაზე, კარიერაზე, ბიზნესზე და ფინანსებზე და აგრეთვე საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა და კიდევ სიტუაციებზე. სიტუაციებს როგორ წარიმართება ესა თუ ის სიტუაცია და თქვენი დაგეგმილი რაღაცა აქტივობები. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს გაშლა, გავშალეთ ორაკული. და მე მგონი კმაყოფილი უნდა იყოთ ამ მიღებული ინფორმაციით. თქვენი კმაყოფილება გამოხატეთ მადლიერებით ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ მოწონების ღილაკზე. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს სამყაროს განვითარებისთვის. ვისაც ტაროს გაშლა მოესურვება პერსონალურად, შეგიძლიათ დამირეკოთ ნომერზე 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში დამიმესიჯეთ, დამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. ესე იგი 599577343, ეს არის ჩემი მობილურის ნომერი. ასე რომ გიზურებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის მფარველობას. მომავალს შეხვედრამდე.